კონტროლებ სიტუაციას ჩვენი სადაზვერო სამსახურები, შესაბამისი სტრუქტურები და ყველა შესაბამისი ზომა იქნება მიღებული, რომ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება იყოს დაცული. რუსეთის მხრიდან და მარიონეტური ხელისუფლების მხრიდან არის დესტრუქციული ნაბიჯები. ეს ახალი არ არის ჩვენთვის, ჩვენ ყველაფერ ამაზე გვაქვს ცივილიზებული პასუხები, იმდენად რამდენად მხოლოდ ცივილიზებული გზებით შესაძლებელია ჩვენი ინტერესების უზრუნველყოფა. მე და ჩვენი საზოგადოება ხმად არის დარწმუნებული, რომ ვერანაირი კედელი, ვერანაირი ღობე ვერ დააშორებს და ვერ ავნებს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. ეს არის ის პროცესი, რომლითაც მე ვიტყოდი, რომ თავს ირწყვენს რუსეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება. ამაზე გვექნება რა თქმა უნდა ოფიციალურად საგარეო უწყების მხრიდან რეაგირება, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ნუ მივიღებთ განსაკუთრებულ გრძნობიარეთ, რამდენადაც ეს პროცესი უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ატარებს დესტრუქციულ მიზანს.